მინდა ერთი წუთი დავთმო თანაგრძობის ნაკლებობა ჩვენ საზოგადოებაში. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ქართველი ამაყობს იმით, როგორ გვახასიათებენ ჩვენი უცხოელი მეგობრები, რომელთაც ყველაზე თბილები, ყურადღებიანები, სტუმართმოყვარეები. მაგრამ როცა საქმე ეხება ჩვენი საზოგადოების წარმოების ურთიერთდამოკიდებულებას, ხშირად ხვდებით თანაგრძობის ნაკლებობას და დაუნდობლობას. და შთაბეჭდილება, რომ ჩვენი ერთ-ერთი იმიჯი არის უბრალოდ მოჩვენებითი და უცხოების თავმოსაწონად ვიყენებთ. Მაგალითად, ქუჩაში ყოვნაბიჯზე ხვდებით გაჭირვებულ ადამიანებს, ან ესეთი ადამიანები გვაკითხავენ სახლში. სამწუხაროდ ხშირად მესმის ფრაზები, რომ მე რატომ დავეხმარო წავიდეს, იმუშაოს, თავისთვის შეოს ფული, ან უბრალოდ კარს არ უღებთ ეს ადამიანებს. ეს ადამიანები არიან ჩვენი საზოგადოების ისეთივე თანასწორფლებიანი წევრები, როგორებიც ვართ ჩვენ, და უბრალოდ ჩვენ დახმარებას ეჭიროებენ. ყოველ ჯერზე, როცა დავინახავთ მათ, უბრალოდ რომ დავფიქრდეთ, რომ ის მცირედი დახმარება, რაც შეგვიძლია ჩვენ გავიღოთ, და გვეჩერება უმნიშვნელოდ, მათთვის შეიძლება აღმოჩნდეს გადამწყვეტი.